მოგესალმებით ეთერში გადაცემა გუის აქცენტი დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ კვლევაზე, რომელიც საქართველოში 2021 წელს არსებულ მედია გარემოსახება საფრთხეებზე, ასევე და მხარდაჭერის მექანიზმებზე ვისაუბრებთ. სწორედ ამ ფაქტორების შესახებ, რომელიც ზეგავლენას ახდენს მედია გარემოს გაუარესებაზე, ამ საკითხების ირგვლივ ჩატარებული კვლევის ერთ-ერთ ავტორთან, კვლევითი ცენტრი მედიახმის თავმჯდომარე, თავპროფესორ მარია გერსამიასთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით მარია, მადლობა რომ გვერთვებით. მოგესალმებით. მოხარული ვარ, რომ დღეს გვაქვს შესაძლებლობა, რომ თქვენთან ერთად განვიხილოთ სწორედ მედია გარემოსზე დაკვირვების შედეგები, რადგან თქვენ ხართ ერთ-ერთი ის მედია საშუალება, რომელსაც ძალიან უნდა გაუფრთხილდეთ იმისთვის, რომ დემოკრატია გადარჩეს ჩვენს ქვეყანაში, საზოგადოება იყოს ინფორმირებული და ამისთვის პირველ რიგში თქვენ გჭირდებათ საზოგადოების მხრიდანაც მხარდაჭერა, რომ შექმნათ სანდო მედია პროდუქტი. ასე რომ დიდი მადლობა ეთერისთვის. მადლობა. მარია, აი მოკლედ რო გითხრათ, პირველ რიგში ვინ მონაწილეობდა თქვენს კვლევაში და ზოგადად რა მიგნებები გამოიკვეთა საბოლოო შედეგებში და შემდეგ უშუალოდ შეგვიძლია უკვე დეტალურად მოგვიანებით ვისაუბროთ. ჩვენ ყოველწლიურად ვატარებთ მედია გარემოს კვლევას და მოვიცავთ როგორც მაუწყებლებს, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით ვინც მაუწყებლობს, ასევე რეგიონულ ტელევიზიებს, საინფორმაციო სააგენტოებს, ონლაინ მედიას და ამ შემთხვევაში, ვინაიდან ძალიან პოლარიზებული არის ჩვენი მედია გარემო, იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად პოლიტიკური პოლარიზაცია ქმნის ამ მოცემულობას, ჩვენს კვლევაში მონაწილეობდა როგორც ასე ვთქვათ, ერთი მხარის, ასევე მეორე მხარის მედიის წარმომადგენლები, ისინი, ვინც ერთი შეხედვით და ფაქტიურად სხვადასხვა პოლიტიკურ პოლუსზე არიან. მაგრამ აღმოჩნდა, რომ არსებობს საერთო წუხილები იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოში მიზანმიმართულად ჟურნალისტიკას კლავენ. და ეს ეხება უკვე ყველას. აი ჩვენს კვლევის აი მაყურებელი თუ ხედავს, არის გამოყვანილი ჟურნალისტი, რომელიც ლოგოს ფარავს. ეს რეალური ისტორია არის. ჩვენ ჟურნალისტებმა გვითხრეს, რომ განსაკუთრებით კრიზისების გაშუქების დროს, აქციების გაშუქების დროს, როცა შესაძლოა ისინი თავდასხმის ობიექტები გახდნენ, ისინი ლოგოებზე ამ ღრუბელს ხსნიან, რომ იდენტიფიცირება არ მოხდეს, რომელ ტელევიზიას წარმოადგენენ და ისე გადიან ველზე სამუშაოდ, იმიტომ რომ არა აქვს მნიშვნელობა, რომელ მედიას წარმოადგენს, თუ დაუშვათ ოპოზიციური, ეგრეთ წოდებული ოპოზიციური მედია, მაშინ სახელისუფლებო, ხელისუფლების მხარდამჭერი ჯგუფები ძალიან ორგანიზებულად. ხედავთ კიდევაც ამას, მედია წარმომადგენლებს აყენებენ, შეურაცხყოფას ამცირებენ, არის აგრესიული რიტორიკა და ჩვენ დავინახეთ, რომ სახელისუფლებო მედიის წარმომადგენლებიც, ისინი კი არა, რომლებიც სტუდიაში ცხედან და ცნობილი სახები არიან, არა, რომლებიც ველზე მუშაობენ, ახალგაზრდა რეპორტერები, როდესაც მაგალითად იმედის ლოგოთი გადიან, მათ მიმართაც არის გარკვეული აგრესია საზოგადოების მხრიდან წამოსული. ანუ ის, რაც დაითესა, აი ეს, რომ ჟურნალისტების მიმართ დაშვებულია ფიზიკური შეხებაც, რაც გინდა უთხარი, უნდა გამოლანძღონ ჟურნალისტები, დისკრედიტაცია ხდება ძალიან სისტემურად ამ პროფესიის, ეს თითქოს მწვანე შუქი არის უკვე ყველასთვის. ამიტომ ყველას შეეხო, მთელ პროფესიას შეეხო უკვე და პირველ რიგში პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, აქვთ პოლიტიკოსებს და ხელისუფლებას, რომელიც ვალდებული არის, რომ მოქალაქე დაიცვას და ჟურნალისტი დაიცვას, იმიტომ რომ ჩვენთვის, მოქალაქეებისთვის, მთავარი ინფორმაციის მიღების წყარო და არხი არის მედია და ამ მხრივაც სერიოზული პრობლემები არსებობს მედია გარემოში, იმიტომ რომ ჟურნალისტები ფაქტიურად ვერ ახერხებენ საჯარო ინფორმაციის მოძიებას, ხელისუფლების წარმომადგენლების ჩაწერას და ინტერვიუებზე დათანხმებას და აი ეს ვიზუალი, რომელიც საზოგადოებას დარწმუნებული ვარ, არ მოწონს, არ ჟურნალისტებს მოწონთ, როდესაც ჟურნალისტი მისდევს
ხელისუფლების წარმომადგენელს, რომ ინტერვიუ მოიპოვოს და აღმოჩნდა, რომ თვითონ ეუბნებიან კიდევაც პრესამსახურის წარმომადგენლები, რომ მოდი მე ჩუმად გეტყვი, სად არის ხელისუფლების ეს ადვილის პირი, მინისტრი იქნება თუ მინისტრი მოდი შენ გაეკიდე და იქნება ინტერვიუ, იმიტომ რომ ოფიციალურად მათ თანხმობა ვერტიკალიდან არ სამწუხაროდ, აქვს. ასე ვთქვათ, რაღაცა მისაღები ფორმით ინტერვიუები ძალიან გაჭირდა მედიაში აკრა. მდებარე კრიტიკული, ბუნებრივი კრიტიკულ მასალებს, თუმცა მათთვის, ასე ვთქვათ, კონკრეტული ჯგუფებისთვის მისაღები ფორმატით და მისაღები ინფორმაციის გაცემის შემთხვევაში, ხომ მსგავსი, ასე ვთქვათ, მათთვის ასურველი ინფორმაციის გაცემის შემთხვევაში მსგავსი რეაქცია აქვს, როგორც ბუნებრივია. ის ტელეკომპანიები, რომლებიც ამბობენ ჩვენ კვლევაში, რომ ჩვენ არ გვაქვს პრობლემა, ჩვენთან მოდის ხელისუფლების წარმომადგენელი, აქ კი სთხოვა დაისვა შემდეგნაირად, რომ ამის მიზეზი პროფესიონალიზმი კი არ არის. ამის მიზეზი არის ის, რომ ისინი არ ამზადებენ საგამოძიებო მასალებს, არ სვამენ კრიტიკულ კითხვებს, მათი მფლობელები ლოიალურები არიან და იმ ტელევიზიებში, აი მაგალითად საზოგადოებრივ მაუწყებელში, რომელიც ვიცით, რომ მაინც აღიქმება საზოგადოებაში როგორც სახელისუფლებო, ასე ვთქვათ, არხი, ну, ახალი ამბების მაუწყებლობას გულისხმობთ, ხო? იქაც არის კრიტიკული გადაცემები, სადაც არ მიდიან ხელისუფლების წარმომადგენლები, სად საჯარო ინფორმაციას არ აწვდიან იმ გადაცემებს, სამაგიეროდ მეორე დღეს შეიძლება სხვა გადაცემაში მივიდეს, სადაც მას კრიტიკულ კითხვებს არ დაუსვავენ. ამიტომ აი ეს სიჩუმე, რომელიც არის ხელისუფლების მხრიდან, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში მედიის სანდოობას აზიანებს, იმიტომ რომ მაყურებელი ხედავს სულ ერთ მხარეს. არ მოდის ხელისუფლება, არ მოდის და დებატებში ჩვენ ხედავთ ხოლმე ოპოზიციას და ოპოზიციას. Ну, რა ქნას ჟურნალისტმა, რანაირად მოიქცეს, ხო? და ეს არ არის საინტერესო, ხო, ოპოზიცია და ოპოზიცია. და ესეც სპეციალურად ხდება, რომ სტიგმატიზაცია მოხდეს ჟურნალისტების, რომ აი ისინი არიან მიკერძოებულები. მათ დიდი სურვილი აქვთ, რომ ხელისუფლება პასუხი გასცეს კითხვებს, უბრალოდ ესეც შეთანხმებული პოლიტიკაა. მარია, მაგრამ თქვენ კლავში ძალიან, ასე ვთქვათ, თვალსაჩინოდ არის გამოკვეთილი, რამხელა გავლენა აქვს რუსეთს და რუსულ პროპაგანდას მედია გარემოს გაუარესებაზე საქართველოში, და ეს განსაკუთრებით უფრო თვალსაჩინო იყო 2021 წლის 5 ივლისის შემდეგ, მაგრამ უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ კიდევ უფრო ჩაითო, ასე ვთქვათ, რუსული მანქანა და ხდება სხვადასხვა დეზინფორმაციები თუ სხვადასხვა ხერხები და მეთოდებით საქართველოში არსებული ობიექტური და თავისუფალი მედია საშუალებების შევიწროება, რომ მათი, ასე ვთქვათ, რესურსები შეამცირონ და მათი მუშაობა, ასე ვთქვათ, უფრო გაართულონ ქვეყნის მასშტაბით. და ზოგ შემთხვევაში მის გარეთ, ფარგლებს გარეთაც. აი, რო გითხრათ, ზოგადად რა გავლენა აქვს რუსეთს საქართველოში არსებული ობიექტური მედიაზე და რა მეთოდებს იყენებს, რითი შეგვიძლია ამოვიცნოთ, ასე ვთქვათ, რუსეთის ხელმძღვანელი. რუსეთის მიერ უკრაინაში წარმოებულმა ომმა ბევრს აუხილა თვალი, ბევრ რაღაცას დაარქვა თავის სახელი. თუ 2021 წელს ჟურნალისტები საუბრობდნენ რუსულ მოდელზე და კვალზე, რომ აი საქართველოში ჟურნალისტებს ექცევიან ისე როგორც რუსეთში და არ გავხდეთ რუსეთი და ხომ არ არის რაღაცა უხილავი ხელი ჩანდა თითქოს. 2022 წელს უკრაინაში რუსეთის მიერ ომის დაწყების შემდეგ ყველაფერი უფრო მკაფიოდ გამოჩნდა. უფრო მკაფიოდ გამოჩნდა, როგორ მუშაობს რუსეთი აქ და დეზინფორმაციის ნაკადიც გაიზარდა. ოღონდ დეზინფორმაციას აქვს თავისი, რა თქმა უნდა, ძალიან სტრუქტურირებული სამიზნეები და პროდასავლური მედია არის სამიზნე, პროდასავლური ოპოზიცია, არასამთავრობო ორგანიზაციები. ბუნებრივია, ეს არის ამ შემთხვევაში სამიზნე და ომის დაწყების შემდეგ საჯარო ინფორმაციაზე ცდომა კიდევ უფრო გართულდა. განსაკუთრებით თუ საქმე ეხება, ვთქვათ, აი რუსეთიდან მიგრანტებს, რომლებიც შემოდიან. მედიას უჭირს ამ ინფორმაციის მოძიება, მაგრამ არასამთავრობო ორგანიზაციებს არ უჭირთ, იმიტომ რომ მედია უფრო ოპერატიულია, უფრო მეტი მაყურებელი ყავს. ანუ გარკვეული დირექტივებიც გაჩნდა იმასთან დაკავშირებით, უფრო მეტად როგორ უნდა მოხდეს ესეთი ინფილტრაცია ამ დეზინფორმაციის და რუსეთმა შეცვალა ვექტორი, იმიტომ რომ თუ ადრე სამიზნე მაინც ნატოს ქვეყნები იყვნენ, იქ ახლა გადა სანქციების ქვეშ არ და იქ ესე
ვეღარშლიან თავის დეზინფორმაციას, როგორც სამას წინა წლებში აკეთებენ და განმოვიდნენ რუსულენოვან მოსახლეობაზე და აი პოსტსაბჭოთა ქვეყნებზე და საქართველოში განსაკუთრებით ონლაინ სივრცეშიც ეს ტროლბოტებით და მედიაზე წნეხის მეთოდებით ძალიან სისტემური უკვე დირექტივები და ერთიერთში რუსული სქემა მუშაობს. ეს ეხება საკანონმდებლო ცვლილებებს. წელს უკვე ვიცით, რომ ფინანსური წნეხი გაიზარდა ტელევიზიებზე და ახალი საკანონმდებლო ცვლილებები არის ინიცირებული, რომელიც ერთგვარად შეიძლება ითქვას, რომ ჟურნალისტური საქმიანობის კრიმინალიზების ნიშნებსაც შეიცავს. ცოტა სიძულვილის, თითქოს ენის კონტროლის და აღმოფხვრა, ეს შეფუთულია, თითქოს ეს ერთი ლეგიტიმ. ხოდით ასე ვთქვათ, ცუდად აჟღერს, მაგრამ როდესაც კონტექსტს ავიღებ და რეალობას, ხო, საბუნებელია. როგორც აი ლუდომანიაზე იყო აზარტული თამაშები. აზარტულ თამაშებს ვებძვითო და ამიტომ მიიღეს, ხო, ეს კანონი, რომ შემომხმარებელი არ ყოლო და მეტი, მაგრამ საბოლოო ჯამში მომხმარებელი არ შემცირდა. სამაგიერო თამაშ მედიის შემოსავალზე იქონია სერიოზული ზეგავლენა. ამიტომ ეს ძალიან სისტემურია. ასევე მედია მფლობელებზე უპრეცედენტო იყო ნიკა გვარამიას პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრება სისხლის სამართლის კოდექსის 220 მუხლით, რომელიც საერთოდ შეუსაბამობაში არის იმ მოცემულობასთან, რაშიც მას ედავებოდნენ. ანუ ესეც თავისთავად იყო ძალიან რთული პროცესი. ზოგადად თვით როგორ არის, აი პროგნოზი არის, რომ ახლა 2024-ში არჩევნები იქნება, 2023-ში მედიას კიდევ უფრო გაუჭირდება მუშაობა, იმიტომ რომ კრიზისების დროს კიდევ უფრო იზრდება წნეხი, უკანონო მოსმენები. ჩვენ ვიცით, რომ ჟურნალისტები ამას გრძნობენ, ამ შიშის ატმოსფეროს, ტოვებენ პროფესიას. არის ბევრი რამ, რაზეც ისინი საჯაროდ არ საუბრობენ, მაგრამ ეს შიშის ატმოსფერო არის წყაროებშიც, რომ არ აძლევენ უბრალოდ კრიტიკულ მედიას ინტერვიუს, იმიტომ რომ იციან, რომ შეიძლება პრობლემები შეექმნათ და აი ეს სიჩუმე, რა თქმა უნდა, არის პრობლემური, იმიტომ რომ ხალხის სათქმელი უკვე იკარგება. არც პოლიტიკოსები ლაპარაკობენ ხალხის პრობლემებზე, ვეღარც მედია და ეს დემოკრატიის, ასე ვთქვათ, მედეგობას შლის. თავისთავად ცხადია და თუ მედია არ გვეყოლება, ამჯერად აი ესეთი სიტუაცია ჩვენნაირ ტიპის ქვეყნებში, სადაც სასამართლო არ არის ინსტიტუციურად ძლიერი, სხვადასხვა ინსტიტუციები მოშლილია, მედიას უწევს, რომ ზედმეტი ტვირთი აიღოს თავის თავზე როგორც ინსტიტუცია, აი ყველას მაგივრად იბრძოლოს. ოპოზიციაც სუსტია, ხო, ამ შემთხვევაში და ისიც რაღაც თავის ფუნქციას ისე ვერ ასრულებს და თუ მედიას გააჩუმებენ, ამ შემთხვევაში ეს რა თქმა უნდა ჩამოშლის მთლიანად და ეს შესაძლოა ესეც იყოს აი ზუსტად ამ რუსული სქემის მიზანი. იმიტომ რომ ყველაზე მეტად რაც იმპერიალისტურ აზროვნებას დაამარცხებს უკრაინასა და საქართველოში, ეს არის ზუსტად დემოკრატიის გამარჯვება და მედიის სიძლიერე მათ შორის, იმიტომ რომ უკრაინა რომს მოიგებს, საფრთხეები მაინც იქნება. რუსეთი ახლა არ გადაკეთდება დემოკრატიულ ქვეყანად, ისევ იქ იქნება ტერიტორიულად. ეს ჰიბრიდული საფრთხეები იარსებებს, ამიტომ ჩვენ უნდა მაქსიმალურად მხარში დაუდგეთ მედიას, რომ მან შეძლოს არსებობა. ფინანსურად არსებობა შეძლოს, იქნებ საზოგადოების მხრიდან მეტი მხარდაჭერაც იყოს, იმიტომ რომ ეს სოლიდარობა, ურთიერთსოლიდარობა მედიის, მედია ორგანიზაციებს შორისაც ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის და აი სოლიდარობის ქსელზე მოგვიანებით კითხავთ. იქან აი პრაქტიკაში ყველა მედია საშუალებას რაცაც გვაერთიანებს, ერთ-ერთი მთავარი საკითხი სწორედ რასაც თქვენ გავსვით ხაზი საჯარო ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა, რომელზეც თავად სამხრეთ კავკასიაშიც ქონია ძალიან ბევრი შემთხვევა, რომ ინფორმაციას ვიღებთ თქვა დაგვიანებით, ხშირ შემთხვევაში არ არის არამოწურავი ინფორმაცია, რაც თქვათ გამოთხოვილია მედია საშუალების მიმართ, ისმის კრიტიკული კითხვები, მაგრამ არის მის პასუხები ზოგ შემთხვევაში. აი მსგავსი ინფორმაცია იმ მოცემულობით, რომ სულ საუბრობთ პოლარიზაციის შემცირებაზე, თქვენ კვლევაშიც გიწერიათ, რომ არის აღნიშნული სხვადასხვა
კვლევის მონაწილეების მხრიდან, რომ სხვა შემთხვევაში ეს პოლარიზაციის შემცირებაზეა საუბარი, ნაბიჯები უნდა გადაიდგას. თუმცა რეალურად ეს ყოველივე, თქვათ, ეს მცირე დეტალები პოლარიზაციას უფრო აღვივებს და საპირისპირო შეფექტს ვიღებთ აბსოლუტურად. ზოგადად ჩვენ აი აი სწორედ ამაში არის მთავარი ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომ საზოგადოებას უნდა ქონდეს საშუალება გაიგოს სიმართლე. სიმართლესთან წვდომა ჟურნალისტებს პრაქტიკულად არ აქვთ. ოღონდ ეს როგორ ხდება? არის გარკვეული ესეთი დირექტივა, მოკლედ, კონკრეტულ მედია საშუალებას, რომელიც შემჩნეული არის კრიტიკული კითხვების დასმაში ან საგამოძიებო მასალის მომზადებაში, ის შავ სიაში გადადის და მას ინფორმაციას არ აძლევენ. აი, ელემენტარული ინფორმაციაც რომ მოითხოვოს, მას ეუბნებიან, რომ მოგმართე წერილობით, ამ წერილობით მე იცით, რომ 10 დღის ვადა ჭირდება, მე ეს 10 დღე ისე ხდება 1 თვე, 2 თვე, 3 თვე, რომ ხო, საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან თემებზე აქ საუბართ, ხო, პირადი ცხოვრების და რა სჭამენ და რა სვავენ, თუ ეს ახეთ ჩვენი ფულით არ ხდება, ვის რა შეაინტერესებს, ხო? საზოგადოების ფული როგორი ხარჯება, რაც ჩვენ გვაინტერესებს მოსახლეობას, რაზეც ჩვენ არ ხარჯავთ დროს და ამაზე ჟურნალისტები ყოველდღიურად მუშაობენ, რომ ჩვენ რაღაც ინფორმაცია მოგ, ეს არხები გადაკეტილი არის. და ეს, რა თქმა უნდა, სანდოობას თავისთავად ხადია აზიანებს. ასევე კონკრეტული თემების მიმართ ხდება დაბლოკვა, მაგალითად, თუ რამე ეხება მაგალითად ბიზინა ივანიშვილს ან რომელიმე მინისტრს, ხო? იქ გამორიცხულია, რომ ჟურნალისტმა ინფორმაცია მოიწიოს. ეს ამას ემატება ფსიქოლოგიური ტერორი, ემატება დაშინება. ოჯახის წევრებს ეშინიათ სახლში, რომ ჟურნალისტი ყავთ, მე არა ბევრჯერ მომისმენია, რომ ეუნებია, რომ წამოდი საერთოდ რა გინდა ჟურნალისტიკაში, ვინმე ქუჩაში არ მოგკლას. ანუ ესეთი საფრთხეები გაჩნდა და რუსეთი მეტი კი არაფერი არის. ეს არის და ძალიან სამწუხარო არის, რომ ჩვენ აქეთკენ მივდივართ და საზოგადოების წახალისებაც ხდება ხელისუფლების მხრიდან, პოლიტიკოსების მხრიდან, რომ აი ჟურნალისტს რომ დაინახო, მიდი ხა, რაც გინდა უთ, ყველაფერი მისი ბრალია. ყველაფერს ჟურნალისტებს აბრალებენ და ძალიან ცუდი არის კიდევ ერთი რამ აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ წელს გამოიკვეთა დომინანტი რელიგიური ორგანიზაციების და მაღალი იერარქიის სასულიერო პირების ნეგატიური როლი ჟურნალისტების დამცირებაში, სტიგმატიზაციაში და პირდაპირ ამ აგრესიის წარმართვაში ჟურნალისტების მიმართ. როდესაც აი მონაზონის გაუპატიურების ფაქტი იყო მაღალი იერარქიის, გამოვიდა და ჟურნალისტებს დააბრალა, რომ ესო თქვენი ბრალიაო და ამას რა მოყვა მერე? ამას მოყვა ის, რომ სასამართლო პროცესზე მოძალადების მიმართ არ იყო იმხელა აგრესია გამოხატული, როგორც ჩვეულებრივი რეპორტიორების მიმართ, რომ აი თქვენი ბრალი. ეს არის წარმოუდგენელი. ჩვენ ამაზე აუცილებლად უნდა ხმამაღლა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს ხმაური სოლიდარობას აჩენს. ჟურნალისტებს უნდა დაუდგეთ გვერდში. ქუჩაში რომ დავინახავთ, რომ ვინმე ჟურნალისტს, რა ვიცი, ეჩხუბება, უნდა მივიდეთ იქ და გავაჩეროთ, იმიტომ რომ ამის უფლება არავის არ აქვს, ის ჩვენ საქმეს აკეთებს. და აი ეს სისტემა არის სამწუხაროდ მოშლილი. და მე ჟურნალისტებსაც ვთხოვ და პოლიტიკოსებსაც, რა თქმა უნდა, რომ ყოველთვის ჯერ თავი შეიკავონ ჟურნალისტების მიმართ აგრესიული რიტორიკის წახალისებაში და მერე გვერდში დაუდგეთ მათ, იმიტომ რომ რაღაც სასიცოცხლო ხაზები გადის ამ შემთხვევაში ჩვენი ქვეყნის სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებას. მაი ძალიან საინტერესო იყო კვლევაში ასევე ზოგადად ჟურნალისტის პროფესიის სტიგმატიზირება და მათი როლის, ასე ვთქვათ, დაკნინება. და ასევე ძალიან საინტერესო იყო ისიც, რომ პოლიტიკოსები ხშირად ჟურნალისტებს მათ პოლიტიკურ ოპონენტებად აღიქვამენ. როგორ უნდა შემცირდეს ესეთი სახის პოლარიზაცია და ასე ვთქვათ პოლიტიკური ნიშნების და იარაღების მიკერება ჟურნალისტებზე და შემდეგ ამ მიზეზით და ამ გამართლებით მათზე გარკვეული სახის, ასე ვთქვათ,
რეპლიკები იყო, შეიძლება ვთქვათ, ან ინტერვიუს არ მიცემა, როგორმე შემცირდეს ეს ყოველ. ხელისუფლების მხრიდან ეს სისტემურია და მათ უფრო მეტი ბერკეტი აქვთ და უფრო გათამამებულები არიან ჟურნალისტებთან, მაგრამ ზოგადად ესე არის საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, ესე მოვდივართ, რომ მაინც ესეთ სიცოცხლის უნარიანი ფინანსურად მედია არ არის, თუ არ ვიტყვით მაგალითად იმ ონლაინ გამოცემებს და პატარ-პატარა კუნძულებს რეგიონულ მედიაში, სადაც ვისაც დონორები აფინანსებენ, ხო? ძირითადად მაინც რაც არის შესაქმნელი, რომ ეს სიმბიოზური ურთიერთობა, რაც არსებობს პოლიტიკურ პარტიებსა და მედიას შორის, აი ეს სეპარაცია უნდა მოხდეს. და ამისთვის საჭიროა, რომ მედია ფინანსურად იყოს ძლიერი და ჩვენ ვიფიქროთ იმაზე, რომ თითო-თითო ლარი მაინც პრაქტიკაში დავნერგოთ, რომ გავიღოთ იმისთვის, რომ ჩვენმა სიტყვამ და ჩვენი ხმა ჩანდეს და აი ამ პოლიტიკურ პარტიებს დაცილდნენ. მაშინ ძალიან ძნელი იქნება, რა თქმა უნდა, მათი სტიგმატიზაცია. თუმცა წელს ძალიან უცნაური კი არა და ესეთი სიახლე იყო ის, რომ აი ესეთი მედია საშუალებები, რომელიც საერთოდ არც ერთ პარტიასთან არ აფილირდებოდნენ და საერთაშორისო ორგანიზაციებიც ამას აღნიშნავდნენ, ხო? მაგალითად ბათუმელები, ნეტგაზეთი, რადიო თავისუფლება, აი ხო არიან ესეთი ორგანიზაციები, ვინაიდან მათაც დაიკავეს ძალიან მკაფიო პოზიცია და აღნიშნეს, რომ არ ჩვენ არ მოგწონს ის, რაც საქართველოში ხდება, ამ შემთხვევაში ნიკა გვარამიას დაპატიმრებაზე იყო, რომ განცხადებას მიუერთდნენ, ისინიც უკვე მოხვდნენ ამ ველში, რომ თქვენ ხართ ნაცები და ოპოზიციური. ანუ ეს იარლი კი მათაც მიეკრავთ. ამიტომ რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენ პირველ რიგში საზოგადოების, ეს ყველაფერი კეთება იმისთვის, რომ საზოგადოებას არ ქონდეს ნდობა მედიისადმი. ამიტომ ჩვენი რეკომენდაცია არის, რომ მეტად გავაშუქოთ საზოგადოებას, რაც აწუხებს. საზოგადოების პრობლემები უფრო მეტად დაინტერესდეთ. პოლიტიკოსებიც თუ უფრო მეტად დაინტერესდებიან ამითი, კიდევ უფრო უკეთეს, იმიტომ რომ მედია ყველაფერს ვერ გააკეთებს, თავისთავად ცხადია. და ეს ჩვენ რასაც ხედავთ, რომ ხშირად ძალიან უსაგნო და უინტერესო პოლიტიკური შიდა პარტიული განხილვები, ეს არ არის საზოგადოების დღის წესრიგი. საზოგადოებას ძალიან ბევრი პრობლემა აქვს. მე მადლობა მინდა თქვენს მედიას გადაუხადო, მედია საშუალებას იმისთვის, რომ წლების მანძილზე, მაშინ როდესაც ვერავინ ბედავდა გარკვეული თემების აშკარავზე გამოტანას, იმიტომ რომ ძალიან მაღალი თვითცენზურა იყო, ძალიან დიდი რისკი იყო იმისი, რომ აი ამ თემებზე ლაპარაკს თუ დაიწყებდი, მართლა ქუჩაში შეიძლება აგრესიის სამიზნე გამხდარიყავი. თქვენმა საუბარმა შეცვალა და განმუხტა ეს აგრესიაც და დღეს მე და სხვა ადამიანები დაცულები არიან უფრო ამის გამო, რომ თქვენ შეძელით რაღაც თემებზე საუბარი. ამიტომ და ჩვენ დაუდგეთ ახლა ჟურნალისტიკას უნდა გვერდში, იმიტომ რომ უმძიმეს სიტუაციაში არიან, ესეთი მძიმე წელი არ ქონია მედიას. და საზოგადოების მხრიდან სოლიდარობას აქვს ძალიან ძალიან დიდი როლი. მარიამ, ბოლესკერა წავედით, აუცილებლად უნდა გითხოთ ასევე არსებული ვითარების გაანალიზებით, ასე თქვათ, რამდენად არის დღეს პერსპექტივა ახლა მომავალში, რომ საქართველომ დააკმაყოფილოს ევროკავშირის 12 რეკომენდაციიდან მედიას, რომელიც ეხება ის რეკომენდაცია მაინც. იმიტომ რომ იმის მაგალითად საუბრობდით სასიკეთო ცვლილებებზე, დღეს ან სხვა გვიწევს საუბარი გაუარესებულ მედია გარემოზე. აი, რამდენად შეინარჩუნებენ ჯერ პირველი მედია ორგანიზაციების სიცოცხლის უნარიანობას, ამ შემცირებული ბიუჯეტებით და ძალიან ბევრი დატოვებული პროფესიონალი კადრის დაკარგვით, რომლებსაც მოუწიათ ქვეყნის დატოვება, და რამდენად არის პერსპექტივა, რომ ეს პუნქტით ევროკავშირის 12 რეკომენდაციიდან ერთ-ერთი შეასრულოს ქვეყანამ და ეს გადადგეს პრობლემა ნაკლები. ვერ მოგვარდება უახლოეს თვეებში. მე უფრო პროგნოზი მაქვს, რომ შეიძლება კიდევ უფრო დამძიმდეს მედია გარემო. უბრალოდ ხედავ აი მხარდამჭერ მექანიზმებში, ხედავ რესურს იმისი, რომ საზოგადოების და მედია შორის ხიდი უნდა გაძლიერდეს აუცილებლად. და ეს არის ერთადერთი, რაც ამ შემთხვევაში მედიას გადაარჩენს. საინტერესო ის არის, რომ აი ხა ჩვენ ხო საუბრობთ პარტიულ აფილირებაზე და ამ პოლიტიკურ გავლენებზე მედიაში. რეალურად, როცა ოპოზიცია ძალიან დასუსტდა
და მას ფინანსურადაც ძალიან დასუსტდა და ხედავთ ხო ეს რაღაც მე მგონი მოცემულობა რომელსაც მაყურებელიც და ამორჩეველიც ხედავს აღმოჩნდა რომ მედია მაინც სიცოცხლის უნარიანია ის მედია რომელსაც რაღაცა პარტიული იარლიკები აქვს მიკერებული ანუ ჟურნალისტიკა მაინც იცოცხლებს ამ პარტიული პარტიების გარეშე და კარგი იქნება თუ ჩვენ საზოგადოება უფრო მეტად ვიქნებით ახლოს მედიასთან, ხელს კი აკრავთ პირიქით ვითანამშრომლებთ მედიასთან, მედიაც უფრო მეტად საზოგადოებასთან ახლოს და მე დიდი იმედი მაქვს, რომ საქართველოს ევროპულ პერსპექტივას საფრთხე კი ემუქრება, მაგრამ ნუ ჩვენ ჩვენი უნდა გავაკეთოთ, რომ ეს არ მოხდეს. თორე, ნუ სხვა მხრივ არც მედია იქნება, არც ხალხი იქნება და რა ვიცი, პატარა რუსეთის გუბერნია შეიძლება იყოს. საქართველოს შეიძლება ერქვას, მაგრამ ეს მე მგონი არავის არ გვინდა. ამიტომ კი მთავარი არტერია არის მედია და მედია სჭირდება მეტი გაფრთხილება. და ბოლოს აუცილებლად კიდევ ერთხელ გამეორება ცოდნის დედაა რომის გვითხრათ ამანდე იმას თქვით რამდენად მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ მედიის სოლიდარობა ერთმანეთის მიმართ და ზოგადად საზოგადოების სოლიდარობა მედიის მიმართ და ასე თუ გაქვთ რაიმე სიახლეები ან გეგმები ამ სოლიდარობის ქსელის უფრო გასაფართოებლად და უფრო გასაძლიერებლად. ჩვენ ვხედავთ ნიშნებს იმისი, რომ მედია ორგანიზაციებს შორის სოლიდარობა შეიძლება გაძლიერდეს. იმიტომ რომ მედიამ პირველ რიგში დაინახა, რომ მას არავინ არ იცავს და ერთმანეთს თუ თვითონ არ დაიცავენ, ეს პრობლემა იქნება. ანუ ველზე მუშაობის დროს გამოიკვეთა ჟურნალისტებისთვის ის და ეს პირადი ურთიერთობები, რაც არის ამ სოლიდარობის, ასე ვთქვათ, წამახალისებელი, უნდა გახდეს ინსტიტუციონალური. ანუ ეს უნდა იყოს საქმიანი სოლიდარობა და თანამშრომლობა მედია ორგანიზაციებს შორის და ამის ყველაზე კარგი გზა არის არა პოლიტიკურ საკითხებზე, არამედ ადამიანის უფლებების საკითხებზე, მოწყვლადი ჯგუფების საკითხებზე, ისეთ თემებზე, რომელიც საზოგადოებას აინტერესებს და საზოგადოებას აღელვებს. და საზოგადოების მხრიდან რო გაჩნდეს ეს დობა და მეტი მხარდაჭერა გარკვეულ მოდელებზე ჩვენ რა თქმა უნდა ხვდებით სხვადასხვა ჯგუფებს და ამაზე ფიქრობთ. მთავარი მაინც არის ფინანსური ამ შემთხვევაში დამოუკიდებლობა, რომ მეტად ქონდეს მედიას და საკვანძო სიტყვა არის ნდობის აღდგენა. ის რაც დააზიანა როგორც ხელისუფლებამ, პოლიტიკოსებმა და ასევე მედიის წარმომადგენლებმა, ეს უნდა შეიცვალოს. როცა ერთ ჟურნალისტს თავს ესხმიან, ყველა ჟურნალისტმა ზურგი უნდა შეაქციოს ესეთ რესპონდენტს. აი ეს იქნება ძალიან კარგი მაგალითი ურთიერთსოლიდარობის და პროფესიული მხარდაჭერის. არის ამისი რესურსი და თუ ეს ერთხელ, ორჯერ, სამჯერ გაკეთდება, ის პოლიტიკოსებიც ისწავლიან ჭკუას ალბათ. მადლობა. ამასობაში ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვ და ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ საუბრობდით კვლევაზე, რომელიც საქართველოში არსებულ 2022 წელს არსებულ მედია გარემოს აფასებს. კვლევის ავტორი გახდა ჩვენი გადაცემის სტუმარი, კვლევითი ცენტრი მედია ხმის თავმჯდომარე და პროფესორი მარიამ გერსამია. მადლობა მარიამ კიდევ ერთხელ საინტერესო დიდი საუბრისთვის. მადლობა თქვენ და თქვენს მედიას და გისურვებთ თქვენს და თქვენს მაყურებელს დიდხანს ჩვენ სამსახურში ყოფნას, ხალხის სამსახურში ყოფნას.